ეს ამებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ მომყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე: სამი მოვლენა, სამი სიტუაცია. როგორ შეცვლიან აი ეს მოვლენები, ეს სიტუაციები თქვენს ცხოვრებას და რა მიმართულებით შეიცვლება ეს თქვენი ცხოვრება, აი ამ სფეროებში. სამი სფერო, სამი მიმართულება: სიყვარული, კარიერა, ბიზნესი და ჯანმრთელობა. ნახოთ. პირველი: სასიყვარულო ურთიერთობა. ნახოთ ეს სიტუაცია, როგორ ხედავს ამ სიტუაციას სალვადორ დალის ტარო, რა შეიცვლება, როგორ შეიცვლება, რა პალასაზე მოგიწევთ გასვლა, რამდენად ბედნიერად იგრძნობთ თავს და ასე შემდეგ. ნახოთ, როგორ დაინახავს სალვადორ დალის ტარო აი ამ სიტუაციას. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ვისაც გაინტერესებთ, დარჩით, მიყურეთ და მისმინეთ. შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ესე იგი, პირველი საკითხი, პირველი სიტუაცია, ეს არის პირადი ურთიერთობა, ორი ადამიანის ურთიერთობა. ნახოთ, ორი ადამიანის ურთიერთობა. ნახეთ, თქვენი პარტნიორი, რომელიც არის ძალიან მოწყენილი, რატომ, რა ხდება, მისკენ რაღაცა პრობლემაა, თითქოს წარსული აბრკოლებს, წარსულში უკვე მომხდარი, იმისათვის რომ თქვენთან ნაბიჯები გადადგას, ამისათვის წარსული უნდა მოაწესრიგოს, როიტყვენ ყველას თავისი ადგილი მიუჩინოს, თუ ყავს ყოფილი მეუღლე, მასედაც უნდა იზრუნოს, თავის შვილებსედაც უნდა იზრუნოს, იმიტომ რომ აქ ჩანს ძალიან დიდი დარდი. Ну, თუ უნდა იზრუნოს, თუ უნდა ნუ იზრუნებს, მაგრამ რაღაცა აწუხებს ამ ადამიანს, რაღაცა ფიქრი. მიაწვდინეთ ხმა, რომ შეიცნოს საკუთარი თავი, რა უნდა იყოს ეს, რა იწევს მასში აი ამ დარდს, ამ ფიქრებს, დაამუშავოს ეს ფიქრები. იმ შემთხვევაში თუ მოაგვარებს, თუ მოაწესრიგებს ამ თავის პრობლემებს, მერე როგორ იგრძნობს თავს, რამდენად მიიღებს სიამოვნებას აი ამ ყველაფრისაგან, როცა ეს პრობლემები, ეს საფიქრალი, ასე ვთქვათ, მოწესრიგებული და დალაგებული იქნება ეს პრობლემები ყველაფერი თავთავის ადგილზე. ადამიანი როცა მოუსვენრობას კარგავს, ესე იგი რაღაცა პრობლემა აქვს, რაღაცა პრობლემა არის მოუწესრიგებელი მის ცხოვრებაში. მოაწესრიგეთ, ეცადეთ ყოველ შემთხვევაში მოწესრიგება, მოძებნეთ ის გზები, რომელიცითაც თქვენ აი ასე ვთქვათ გაასუფთავებთ ამ პრობლემას, რომ მოგეშვათ ეს, მოგეხსნათ პრობლემა, ტვირთი, ერთგვარი ტვირთი მოგეხსნათ. აბა ნახოთ, შემდეგ შევეკითხოთ ერთი: როგორ ხედავთ ამ პიროვნებისგან თქვენს მიმართ გრძნობებს? როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნების მხრიდან თქვენს მიმართ გრძნობებს? თქვენს მიმართ არის აი ასეთნაირად: მას უყვარხართ, უნდა თქვენთან, სულ უნდა, სულ. თქვენ ხართ მისთვის აი როგორ გითხრათ, სიმშვიდე, სიწყნარი, ჰარმონია ცხოვრებაში, მაგრამ არის გარემოება, რომელიც უშლის ხელს. მის უკან არის სილუეტი ქალის, ეს იგივე მდგომარეობა, ქალი, რომელიც მის წარსულშია, უკვე წარსულში იმყოფება აი ეს ქალი, მაგრამ ის არანებებს თავს ამ პიროვნებას. ამ პიროვნებაზე აი ეს ქალბატონი, რომელიც მის ზურგს უკან არის, ეს არის დიდი ტვირთი, დიდი მორალური, დიდი სულიერი ტვირთი. და როგორც აგიხსენით, იმის გამო კი არა და იმისთვის, რომ ეს ტვირთი მოიშოროს თავიდან ამ პიროვნებამ, ამიტომ გზები უნდა მონახოს. ეს გზები აუცილებლად იქნება, ანუ პერსპექტივა, რომ დაიხსნას თავი აი ამ პიროვნებისგან. რა თქმა უნდა, სურვილი უნდა იყოს და არ უნდა დაემორჩილოს აი ამ სილუეტის, აი ამ პიროვნების ნება სურვილს და განთავისუფლდება. რა თქმა უნდა, სურვილი უნდა იყოს, კიდევ და კიდევ გიმეორებთ, სურვილი უნდა იყოს. თუ არ აქვს სურვილი და თუ ფიქრობს კიდევ, რომ დაემორჩილება აი ამ პიროვნებას, მაშინ ამ პიროვნებას ამისგან ნურაფრის იმედი ნუ გექნებათ. აი ამისგან.
მოდით შევხედოთ ახლა თქვენი გზნობები, თქვენ რას ფიქრობთ ამ პიროვნების მიმართ, ნახოთ ერთი თქვენი სერიოზული დამოკიდებულება, თქვენი ფიქრები ამ პიროვნების მიმართ. თქვენ მოგწონთ ეს ადამიანი? თქვენ მოგწონთ, იცი რა არის? ეს პიროვნება თქვენზე ზრუნავს, ფინანსურად გეხმარებათ. აი, თქვენ ცხოვრებაში ეს პიროვნება არის როგორც აი ეს კვერთხების მეფე, როგორც საყვარელი. აი, როგორც საყვარელი მამაკაცი, ხო? ის კარგია, კარგი მამაკაცია, ყურადღებიანი. ბედნიერად გრძნობს თავს თქვენთან. მოდით აბა შევეკითხოთ ერთ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ დაუსვავთ საკითხს, რომ დაოჯახდეთ. აბა ნახოთ. ნახოთ ერთი, რას იტყვის ეს პიროვნება. მისი რეაქცია. ეს უნდა იყოს მისთვის, ეს იქნება მისთვის ერთგვარი ტესტი, ტესტური გამოცდა. და რა თქმა უნდა, თქვენც მიხვდებით მის სერიოზულ განზრახვას თქვენს მიმართ. თუ უნდი ხართ მართლა სერიოზულად, აი ამ ტესტის მერე გამოჩნდება ყველაფერი, მისი სურვილი. ნახოთ. ესე იგი, ტესტი სურს თუ არა მას თქვენთან დაოჯახება. ნახოთ. არა. არა. მას სურს ყოფნა ისე, როგორც არის. აი ესე. თავისუფლად. თავისუფალ ურთიერთობაში. ეს არის ზოგადად ცივი ურთიერთობა, აგრეთვე ორგულობა, აი რაღაცა ესეთი. შეიძლება გავიდეს დრო და ამ თქვენ გაცივდეთ მის მიმართ, ან ის გაცივდეს თქვენს მიმართ. აი, ყოველ შემთხვევაში ასეთი სიტუაცია, ხედავთ თასები. თასი არის სიყვარულის სიმბოლო ტაროში. აქეთ ქალბატონი, იქით მამაკაცი, ორივე თითქოს რაღაცნაირად გაყინულია. ხედავთ? და ისე კი შესაბამისად სიმბოლურად რომ გავმარტოთ ეს არკანი, ეს არის გრძნობების გაყინვა. აღარ არის გრძნობები, მაგრამ დადგება დრო. ეხლა არა, მაგრამ მოვა დრო, რომ რაღაცას მიხვდებით თქვენ თვითონ და აი ეს გრძნობები უკან დაიხევს. და მერე იცით რას ეტყვით საკუთარ თავს. აბა ნახოთ, რამდენად კმაყოფილი იქნებით თქვენ, რომ ეს გრძნობები თავუშოთ გინელდებათ თქვენ. აბა ნახოთ, რამდენად კმაყოფილი იქნებით თქვენ. თქვენ ახლა გგონიათ, რომ გამარჯვებული ხართ ამ პიროვნებაზე. ეს არის ძალიან ისეთი ცრუ, მოტყუებული მდგომარეობა თქვენი. თითქოს აი ტრიუმფალური სვლა ჩანს. ტრიუმფალური სვლა, მაგრამ ეს არ არის მყარი ურთიერთობა, თუ თქვენ კარგად დააკვირდებით. პიროვნება, ვისთანაც თქვენ გაქვთ საქმე, ვისთანაც თქვენ გაქვთ დაჭერილი ურთიერთობა, ხო? ეს პიროვნება მთლიანად, როცა თქვენთან არის, კი არის თქვენთან, მაგრამ თქვენგან რომ მიდის, უკვე მისთვის სხვა სამყაროა, თავისი ჩვეული სამყარო, რომელიც წარსულზეა აგებული, მის წარსულზე. ამ ადამიანს არ უნდა წარსულიდან გამოსვლა. აი აქ ჩანს ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები, აი ნახეთ. ცხრიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, როცა ეს ადამიანი თავს იკავებს. თავს იკავებს, რომ კიდევ თავი არას ტკივდეს და კიდევ რაღაცა შარში არ გაეხვეს. არ შედის სიტუაციაში. თუმცა შეიძლება თავისი თავი გონია ამ სიტუაციაში, ანუ თქვენთან ურთიერთობაზე ვამბობ. ბედნიერად გრძნობს თავს, ჰარმონიულად გრძნობს თავს, მაგრამ აი ეს გასერიოზულება არ უნდა. რატომ? იმიტომ რომ რაც დაემართა წარსულში იმ თავის ყოფილთან, ახლა თქვენთან აღარ უნდა რომ იგივე განმეორდეს. და ეს არის მიზეზი, რომ არ უნდა გასერიოზულება ამ ურთიერთობის. ვნახოთ ახლა თქვენი მომავალი ამ პიროვნების გარეშე. შეიძლება რომ ბევრად უფრო კარგი ვინმე შეგხვდეს და ბევრად უფრო კმაყოფილი იყოთ, ვიდრე თქვენ ახლა ამ პიროვნებას ნახართ. კმაყოფილი. აბა ვნახოთ თქვენი მომავალი. Ну, რაღაცა პერიოდი თქვენ იქნებით ცოტა მას მარტო. და ცოტა არ იყოს შიშით, შიშით თქვენს მომავალთან. და თქვენი ფიქრები არის რასთან მიმართული, იცით? როდემდე უნდა ვიყო მარტო?
და ასე უნდა ვიყოს სულ, საკუთარ თავს ეკითხებით, ასე არ იქნებით სულ. ეს შიშები მოიშორეთ თავიდან, ვინაიდან შიშები ძალიან ცუდად მოქმედებს ახალი კარგი რამების შემოსვლას, ხელს უშლის შიშები. ვინაიდან შიშები ეს არის ზოგადად დაბალი ვიბრაციები, ენერგეტიკული ვიბრაციები. ვნახოთ მომავლის თემა. მომავალი, თქვენ ეს ურთიერთობა მოგცემთ რაღაცნაირად დიდ სიბრძნეს. აქ ჩანხართ, ნახეთ, როგორც ქურუმი ქალი, დაბრძენებული, ჭკვიანი. თქვენთვის პრიორიტეტი გახდება, რა იცით, პროფესიული ზრდა. მთლიანად გადაერთვებით თქვენს საქმიანობაზე, თქვენს კარიერაზე, თქვენს ბიზნესზე. რაც შეეხება მამაკაცის თემა რაღაცა პერიოდი იქნება დახურული, სანამ არ გამოჩნდება ვიღაც. აბა ვნახოთ ის ვიღაც რამდენად არის პერსპექტივა, რომ უახლოეს მომავალში გამოჩნდეს ის ვიღაც. კიდევ და კიდევ გეუბნებით ამ თემაზე, თქვენ ძალიან ბევრს ფიქრობთ და აი ამ ვიღაცაზე ფიქრით. თქვენ ძალიან დიდ ენერგიას კარგავთ, იმიტომ რომ ამოვიდა შვიდიანის კვერთხები. აი ნახეთ კიდევ თქვენი ემოციები. ემოციები პირდაპირ ნერვულ სისტემასთან არის დაკავშირებული და ყავარჯნებით გამოხატა სალვადორ დალიმ. ყავარჯენი ეს არის ავადმყოფის იარაღი, ხო ესე, ავადმყოფის ნივთი, რომ ის უნდა დაეკრნოს. და აი აქ არის სიმბოლო, რომ თქვენი ემოციები საჭიროებს გადახედვას, თქვენი ემოციები საჭიროებს დამშვიდებას და მკურნალობას, იმიტომ რომ აი იმ წინა ურთიერთობიდან თქვენ კიდევ ვერ ხართ გამოსული, იცით? იმედი ქონდათ, ნუ წლების თუ რამდენი ხანიც ქონდათ თქვენ ურთიერთობა, წლების თუ თვეების მანძილზე თქვენ იმედი ქონდათ, რომ იქნებოდეთ ერთად, დაუჯახდებოდით, ამ დროს ყველაფერი ჩამოიშალა. თქვენი ნახეთ, აქ ჩანხართ თქვენ გაძლიერებული რაღაცა პერიოდის მერე, როგორც იმპერატორი ქალი, ისე ამოხვედით და ვნახოთ როგორ ჩანს ეს გაძლიერება, ეს როი თქვენ თქვენი მომავლის თემა, თქვენი ბედნიერების თემა. ვნახოთ, კი, აი როი თქვენ ეს დღეებიც გაივლისო, ზუსტად ისეთი სიტუაცია და თქვენ კენაც გამოინათებს. ამოვიდა ექვსიანის კვერთხები და ძალიან კარგი არგანები ამოდის, მინდა გითხრათ თქვენ. ხანდახან კი რაღაცნაირად წამოგივლით ხოლმე სიბრაზე, მაგრამ ეს არის თქვენი აი წარსულის გამოძახილი. სურვილის ასრულება ჩანს. აბა რა სურვილი გაქვთ საკუთარ თავს, რომ გკითხოთ? თქვენი სურვილი, თქვენი ახლანდელი სურვილი, ალბათ ვინაიდან პირად საკითხებზე ვსაუბრობთ, არის აი ესეთი ღირსეული ადამიანის გამოჩენა, ხო? ხო ესეა, ღირსეული ადამიანის გამოჩენა, რომელიც თქვენ გვერდით დაგიდგებათ. აი ნახეთ, ტუზის კვერთხები ამოვიდა თქვენთვის. წლის ბოლომდე ნახოთ რამდენად არის შანსი, რომ აი ეს ინფორმაცია განხორციელდეს. ნახოთ, მარტო ეს გამოვიტანოთ, ტუზის კვერთხები ცალკე და შევეკითხოთ სულ ცალკე. ტუზის კვერთხები და შევეკითხოთ, მოდით ამ ტაროს. წითელ ტაროს. წლის ბოლომდე როგორ ხედავთ? აი ამ ურთიერთობას, საერთოდ ახალ ურთიერთობასთან დაკავშირებით, აბა ვნახოთ. ღვთისშეწევნა გაქვთ, აი აქ მიყურებს არკანი და მეუბნება, რომ გითხრათ. ღვთისშეწევნა გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, ერთი წლის ბოლომდე როგორ ხედავთ? ნახეთ რა კარგი ინფორმაცია მოვიდა. წლის ბოლომდე ჩანს დიდი ბედნიერება,
გამარჯვება. ექვსიანის თასები. Ара, უბრალოდ 6-იანის მონეტები. Ეს არის ღვთის შეწევნა, ღვთის მადლი. Ამ საკითხთან დაკავშირებით სალვადორ დალი გაჩვენათ ეს კვერთხები სურვილის ასრულება, ანუ თქვენი სურვილი, რომ ვინმე ძალიან კარგი ვიღაცა გამოჩნდეს თქვენი შესაფერისი. Და აი ეს პარტნიორი ბევრად უფრო კარგი იქნება და ბევრად უფრო მისაღები აი იმ პირველთან შედარებით. რაც შეეხება ამას, ეს არის ღვთის მადლი და გამარჯვება, დიდი სიხარული აი ამ ღვთის მადლში. მოგესმით, აი ასეთი ინფორმაცია თქვენთვის წლის ბოლოსთვის. ეხლა შემდეგი ორი სიტუაცია. როგორ შეცვლის კარიერა, ფინანსები, ბიზნესი თქვენს ცხოვრებას? გარკვეული მოვლენები, გარკვეული სიტუაცია, რაც უკავშირდება კარიერას. აბა ნახოთ, როგორ ხედავთ? გარკვეული სიტუაციები. კარიერასთან დაკავშირებით აქ ჩანს 7-იანის კვერთხები, ეს არის პრობლემების დაძლევა, თუ რამე არის ასეთი თქვენს ბიზნესში, კარიერაში და სინათლისკენ სვლა. თუ ყველაფერი თქვენ ძალიან კარგად იცით, რაც არის საჭირო, კარგად ერკვევით თქვენ საქმეში და რაც გჭირდებათ, ეს ყველაფერი ძალიან კარგად იცით. ნახეთ, სამყაროდან ჩანს შეწევნა, დახმარება, ასე რომ ამ ხრივ კარიერაში არის შვიდობა. აქაც ჩანს თქვენი ემოციები, თქვენი ფიქრები და ისევ კარიერა ამოვიდა, აი. ეს არის მონეტები, 10-იანის მონეტები. გარკვეულ თანხას იჭერთ ხელში, რაც აი თქვენს გზას როგორ გითხრათ, გაკაფავს, იცით? გაკაფავს იმ გზას, რომელიც დღეს თქვენ გეჩვენებათ, რომ რაღაცნაირად ძალიან ბევრი ბალახები ამოვიდა და თითქოს ეს გზა დაიფარა, ხო? მაგრამ არა, ნახეთ, ეს ყველაფერი გაიწმინდება ეს გზა. და იცით რა, არა მარტო ერთი საქმე, არამედ რამდენიმე საქმე მოწესრიგდება აი ამ რაღაცა გამონათებით, ფინანსური გამონათებით. თქვენთან ერთად კიდევ რამდენიმე ადამიანი ისარგებლებს აი ამ სიკეთით. აი ესეთი ინფორმაცია და ასე შეიცვლება, ესე იგი, თქვენი კარიერული აი ეს საქმე, ეს საკითხი თქვენ ცხოვრებას ასეთნაირად შეცვლის. ეს კარიერა. შემდეგ ჯანმრთელობა, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა. ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, ნახოთ. ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, ქალბატონებო, თქვენთვის განსაკუთრებით ეს ინფორმაცია არის ქალბატონისთვის. ქალბატონი, რომელიც გაძლიერებული ჩანს თავის პრობლემაზე, რა პრობლემაც არის. ჯანმრთელობის პრობლემა აქვს მხედველობაში. აი ეს არის ქალბატონებისთვის უფრო. და მამაკაცებთან მიმართებაში, ხო, რა, ასეთი სიტუაცია თითქოს აი ავადმყოფობა უკან იღებს, საფიქრალი პრობლემა იღებს უკან. მამაკაცებო, აი თქვენთვისაც ესეთი, საერთოდ ეს არკანი არის ძალა. ხო, კიდევ რა შევეკითხოთ ახლა ჩვენ? და საერთოდ როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო თქვენს მომავალს? როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო თქვენს მომავალს? ნახოთ ამ ფონზე. ფორტუნა მოვიდა, ბედის ბორბალი. აბა ნახოთ, საით დატრიალდება ბედის ბორბალი. აბა თქვენ თვითონ ამოხსენით ახლა, თქვენ თვითონ გაშიფრეთ, ვინაიდან უკვე ძალიან ბევრი ვიდეო მაქვს ჩაწერილი და უკვე უნდა იცოდეთ თითეული არკანის ამოხსნა. კარტები იშიფრება რებუსის პრინციპით. ეს არის ჩემოგარკვეულ ბედის ბორბალი. აი ეს არის სალვადორ დალის ტარო. ეს არის ბედის ბორბალი, ფორტუნა და 10-იანის მონეტები, ყველაზე წარმატებული არკანი ფინანსებში.
და არა მარტო ფინანსებში, ჩანაფიქრში, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული სამომავლოდ. უახლოეს მომავალზეა საუბარი, წლების მომავალზე კი არა, არამედ უახლოეს მომავალზე, რაღაცა იმ თვეები. ასე რომ ბედის ბორბალი, ფორტუნა, სათქვენოდ ტრიალებს, ანუ წაღმა მიმართულებით და მოდის გიახლოვდებათ თქვენ ფინანსური შეცენა, ფინანსური კეთილდღეობა. აი ესე, განეწყვეთ პოზიტიურად, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მინდა გითხრათ, პოზიტიურ განწყობას ადამიანების ცხოვრების დაგეგმარებაში, ხვალინდელი დღის დაგეგმვაში. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, ვინც მომისმინეთ თავიდან ბოლომდე. ხოლო ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ ამ მესიჯით, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. 599 577 343. ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეცევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.